გამოიცანი ჩემპიონთა ლიგის გუნდი შემადგენლობით. პირველი. რეალ მადრიდი. სწორია. შემდეგი. თურქეთის გუნდია, ბევრი თურქი. კი, სწორია, ოსიმენი აგერ თავისი დროშით. შემდეგი. ამ გუნდს ბარსელონა ყავს გამწარებული წინაზე. ამ მეკარეს კონკრეტულად. ინტერი. კი, ინტერი, რა თქმა უნდა. შემდეგი. დააკვირდი ქვეყნებს. ცოლის ცემა უყვარს აი ამ პიროვნებას. ფორვარდი არის ობამეიანგი. დროშა თუ ვერ იცანე. კი, სწორია, მარსელი. შემდეგი. ბარსელონა. ბარსელონა მარტივად იცნო. შემდეგი. მანჩესტერ სიტი. კი, სიტი. ეს ზედმეტად ესპანური გუნდია. ისიც ესპანელია, განსხვავებული დროშა ვისიც არის. და მაგის ძმა თამაშობს მანდვე. აი უილიამსი სადაც თამაშობს. კი, გაიხსენე რა ქვია? ატლეტიკ ბილბაო. კი, სწორია, ეგაა, მიხვდა ვიზეც იყო საუბარი. სხვადასხვა ქვეყნის სახელით გამოდიან ძმები. შემდეგი. ეს ეს PSG. კი, PSG. შემდეგი. მიკაუტაძე სადაც თამაშობს. ხო, ვილიარეალი. კი, სწორია. შემდეგი. ქართველი გოგოების სიყვარულია ეს თურქი ფეხბურთელი და თამაშობს იტალიაში. აა, იუვენტუსი? კი, სწორია, ილდიზზე იყო საუბარი. და შემდეგი. აქ გეტყვი, რომ ქართულ დროშას ჩავსვავდი მე დიდი სიამოვნებით. აა, ლივერპული. კი, ლივერპული სწორია და ყველა გამოიცანი, ყოჩაღ.